როგორც ხედავთ, მოცემული გვაქვს ორი ერთმანეთისგან განსხვავებული სამკუთხედი, თუმცა სინამდვილეში თუ დაუკვირდებით, ძალიანაც არ განსხვავდებიან ერთმანეთისგან. და რატომ? ამ სამკუთხედში საკმაოდ პატარაც არის ნაჩვენები, მაგრამ მაინც ჩანს, რომ ეს კუთხე, ანუ კუთხე A, ამ შემთხვევაში პარემ მარტო A-ს ვიტყვი, შეიძლება B-ც ვთქვა, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ადგილი არის, სადაც ეს კუთხეა, ხო? კუთხე A არის იგივე რაც კუთხე X-ი, აღნიშნვის მიხედვით. კუთხე C იგივე რაც კუთხე Z-ი და კუთხე B იგივე რაც კუთხე Y-ი. ესე იგი, გრადუსული ზომებით ისინი ერთი და იგივე არის. ეს არის აღნიშნული აქ. და გარდა ამისა, თუ დაუკვირდებით, თითოეული გვერდი რაღაცნაირად ერთმანეთთან კავშირში არის. და მაგალითად, მე რომ 5-დან 15 მივიღო, რა უნდა ვქნა? უნდა გავამრავლო ეს 3-ზე, ხო? 5 უნდა გავამრავლო 3-ზე და მივიღებ 15. ანუ ეს გვერდი თითქოს 3-ჯერ გაზრდილი არის. ანუ სამკუთხედის აი ეს გვერდი გაიზარდა 3-ჯერ და მივიღეთ 15. უბრალოდ გვერდი სიგრძით 15. ანალოგიურად აი ეს რუიანი, აი აქ რომ მოვიდე, რა უნდა ვქნა? უნდა გავამრავლო 3-ზე. 3-ზე თუ გავამრავლე, გახდება 24. ანუ თითქოს ეს გვერდი არის აი ამ გვერდის გაზრდილი ვერსია 3-ჯერ. და ანალოგიურად 7-ის შემთხვევაშიც 3-ზე თუ გავამრავლე 7, მოხვდები აი აქ, ანუ მივიღებ 21-ს. ესე იგი BC თითქოს არის YZ-ი გამრავლებული 3-ზე სიგრძით. ესე იგი, როცა გვაქვს ესეთი დამოკიდებულება სამკუთხედებს შორის, ანუ როცა მათი კუთხეები ერთმანეთის ტოლია, როცა მათი გვერდები არის რაღაცნაირად პროპორციული ერთმანეთის, ანუ თითოეული არის გაზრდილი ან შემცირებული ვერსია, ხო? ასეთ სამკუთხედებს ეწოდებათ მსგავსი სამკუთხედები. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვა, აი ჩანაწერსაც გავაკეთებ, სამკუთხედი A, B, C მსგავსია სამკუთხედისა X, Y, Z. აი ეს. და შემიძლია სიტყვაზე მივაწერ, რომ ეს ნიშნავს, რომ ეს სამკუთხედები არის ერთმანეთის სკალირებული და პარემ ფიქრებში დავწერ, ანუ გაზრდილი ან შემცირებული ვერსია. აი ეს. ვერსია A. ანუ შეიძლება იყოს თქვა ეს სამკუთხედი რომ რაღაცნაირად გავჭიმო და მივიღო იგივე სამკუთხედი ოღონდ დიდი, ან პირიქით შემიძლია წარმოვიდგინო, მაგრამ ეს ABC დავაპატარავე და XYZ მივიღე, ოღონდ ყველა გვერდი ერთნაირად დავაპატარავე. ანუ მაგალითად, ერთი გვერდი რომ დავაპატარაო 3-ჯერ და მეორე 2-ჯერ, უკვე მსგავსი სამკუთხედები აღარ მექნება. მექნება განსხვავებული სამკუთხედები რაღაც. ესე იგი, არა მარტო ეს შემიძლია თქვა ავრეკლო რომელიმე გვერდზე მოაბრუნო, მაინც მსგავსები დარჩება ეს სამკუთხედები. და შეგვიძლია ესეთი რაღაცაც თქვა, სხვათა შორის, თუ მაქვს მე მაგალითად სამკუთხედი CDE, რომელიც არის ტოლი სამკუთხედისა F J H, ეს ცალსახად გულისხმობს იმას, აუცილებლად გულისხმობს იმას, რომ სამკუთხედი CDE მაშინ არის მსგავსი სამკუთხედისა F J H. ანუ შეგვიძლია როგორც მინიმუმ ესე ვთქვათ, რომ მსგავსი არის და მსგავსზე რადგან ვთქვით, რომ ერთმანეთის გაზრდილი ან შემცირებული ვერსიებია, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ თუ CDE არის FGH-ის ტოლი, უბრალოდ CDE-ს ყველა გვერდი 1-ზე არის გამრავლებული და მაგიტომ მივიღებთ ისევ იგივე სამკუთხედს, უბრალოდ FGH-ში დავარქვით. ანუ ნებისმიერი ორი სამკუთხედი, როცა ერთმანეთის ტოლია, ისინი ერთმანეთის მსგავსებიც არიან, მაგრამ საპირისპირო არ არის მართალი, იმიტომ რომ აი მაგალითად ორი სამკუთხედი ვიპოვე, ერთმანეთის მსგავსები არიან, მაგრამ არ არიან ერთმანეთის ტოლი. ასე რომ ეს მნიშვნელოვანი განსხვავება არის. ახლა როგორ შეგვიძლია გავიგოთ აი ეს ერთმანეთის სკალირებული, ანუ გაზრდილი ან შემცირებული ვერსიები? Ну, ერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, ერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ და ეს ერთმანეთს გულისხმობს, არის რომ შესაბამისი კუთხეები არის ერთმანეთის ტოლი. ერთმანეთის ტოლი. ანუ აი ამ მაგალითში ზემოთ რაც გვაქვს, ხო? ზემოთ რაც გვაქვს. BAC კუთხე BAC ტოლი არის კუთხისა XYZ. კუთხე XYZ-ის ტოლია. შემდეგ კუთხე ABC კუთხე ABC ტოლი არის კუთხისა, მეც მოდი ვნახო არ შემეშალოს. ცოტა შორის XYZ-ი კი არა, YXZ-ი უნდა მეწერა, YXZ-ი. არასწორად დამეწერია. ესე რომ მოდი მას მარტივად წავშლი ესე. ესე იგი აქ უნდა დამეწერა YXZ-ი. და კუთხე ABC არის XYZ-ის ტოლი. X კუთხე XYZ-ის ტოლი და ბოლოს კუთხე BCA არის კუთხე YZX-ის ტოლი. ესე იგი კუთხე BCA ტოლი არის კუთხისა YZX. ანუ ერთი აი ამას გულისხმობს სამკუთხედების მსგავსება. ან პირიქით ეს თუ არის სიტუაცია, ანუ თუ ხედავ რომ სამივე კუთხე ერთმანეთის ტოლია, ეს მეუბნება რომ სამკუთხედები ერთმანეთის მსგავსია. ანუ ამიტომ დავწერე ესეთი ორმხრივი გამომდინარეობა, რომ აქედან გამომდინარეობს ეს და აქედან გამომდინარეობს ეს. მეორენაირად შეგვიძლია შევხედოთ, ანუ
ამასაც გულისხმობს ერთმანეთის მსგავსება სამკუთხედების, რომ გვერდები ერთმანეთის სკალირებული ვერსიებია. აქ აღარ მივაწერე გაზრდილი შემცირებული, რომ მაგას გულისხმობს. და მოდი ახლა ცოტა უფრო გასაგებად დავწერ რას ნიშნავს სკალირებული ვერსიები, უბრალოდ ის სამკუთხედები რომ არ დავხაზო, ცოტა გავიმარტივებ საქმეს და ესეთ მარტივ შემთხვევას ავიღებ. თქვათ მაქვს სამკუთხედი. Вот макс этот самкутхеди. Если кос моди. Моди если кос ABC. Да, так вот макс მეორე самкутхеди. მეორე самкутхеди. Эй, ასე. Да, так вот ეს არის самкутхеди. ეს არის самкутхеди X Y Z. Ахла раз, მეუბნება მე. რას მეუბნება მე ერთმანეთის სკალირებული ვერსიები. ეს გულისხმობს იმას, რომ გვერდი AB აი ეს გვერდი უდრის რაღაცა კაჯერ, რაღაც რიცხვ კაჯერ გვერდ XY-ს. გვერდ XY-ს. აი ეს კა გამრავლებული XY-ს. შემდეგ გვერდი BC ტოლი არის ისევ იგივე კაჯერ, YZ-ის. YZ-ის. Და ბოლოს გვერდი AC. AC ტოლი არის ისევ და ისევ იგივე კაჯერ XZ-ის. XZ-ის. ანუ, უი, სოფერიც დამეწერა. ანუ მე ეს მეუბნება, აი ეს გვერდები ერთმანეთის სკალირებული ვერსიები მეუბნება, რომ აი ეს სამკუთხედი, თუ მსგავსია ერთმანეთის, მაშინ პირველი სამკუთხედის თითოეული გვერდი რაღაც კაზე არის გამრავლებული და მიიღებულია მეორე სამკუთხედის გვერდები. Და რამდენიმე ვარიანტი არის. ანუ შეიძლება ეს კა იყოს მაგალითად ერთი სტოლი და მაშინ ეს სამკუთხედები ერთმანეთის სტოლი გამოდის, იმიტომ რომ გვერდები გამოდის სტოლი. თუ კა არის 1-ზე მეტი, მაშინ გამოდის რომ აი რაღაც AB არის მცირე ვერსია XY-ის, ანუ უბრალოდ დიდი ვერსია XY-ის, ანუ XY არის უფრო მცირე გვერდი და AB არის კაჯერ დიდი XY-ზე და თუ პირიქით კა არის 1-ზე ნაკლები, მაშინ გამოდის რომ XY არის უფრო დიდი გვერდი და AB არის XY-ის რაღაცა ნაწილი. იმიტომ რომ გამრავლებული არის 1-ზე უფრო მცირე რიცხვზე. ანუ ეს კა პრაქტიკულად მე მეუბნება რამდენჯერ არის განსხვავებული ეს გვერდების სიგრძეები ერთმანეთისგან სამკუთხედის. მეტი არაფერი, უბრალოდ რაღაც პროპორციის მაჩვენებელი ისა რიცხვი. და შეგვიძლია ეს ყველაფერი გადმოვწეროთ კიდეც აი ესეთი სახით, რომ AB გაყოფილი XY-ზე ტოლი არის კასი. BC-ც გაყოფილი YZ-ზე ტოლი არის კასი. და AC გაყოფილი XZ-ზე, ტოლი არის კასი. აი ეს, უდრის კას. ესე იგი, როცა მე მაქვს სიტუაცია, ანუ თქვა თავიდან არ ვიცი რომ მსგავსი არის ეს სამკუთხედები, მაგრამ ამ დროს დავაკვირდი გვერდებს, შევადარე ერთმანეთს და ვნახე რომ AB შეფარდებული XY-თან თურმე იგივე არის რაც BC გაყოფილი YZ-ზე და იგივე არის რაც AC გაყოფილი XZ-ზე. და რაღაც კას უდრის სამივე, ხო? სამივე შეფარდება. აი ეს თუ ნახე ორ სამკუთხედში შორის, მაშინ აქედან მე შემიძლია დავასკვნო, რომ ეს სამკუთხედები მართლაც არის მსგავსი, იმიტომ რომ ამ სამკუთხედების გვერდები არის ერთმანეთის რაღაც სკალირებული ან გაზრდილი ან შემცირებული ვერსიები. და თან ერთი და იმავე რიცხვზე გამრავლებული არის, ანუ არ არის ისე თითქოს ერთი თქვა 7-ჯერ დიდი, მეორე 3-ჯერ პატარა. ანუ თუ რაღაცა ერთი გვერდი არის გაზრდილი XJ-ერ, ან რაღაც კაჯერ, მაშინ დანარჩენი გვერდებიც უნდა გაზრდილი იყოს ამავე კაჯერ. და მაგ შემთხვევაში ეს სამკუთხედები იქნება ერთმანეთის მსგავსი.